By killing me softly with this song, killing me softly with this song, killing me softly. Mere, boom, killing me softly. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სიტყვის კონა სეთოგზე, ან შოუს სიტყვების განმარტებების შესახებ. დღევანდელ გადაცემაში გვეყოლება ორი სტუმარი, ერთი იქნება ფოტოგრაფი, ხოლო მეორე ინფლუენსერი. ნახოთ, როგორი შოუ გამოგვივა. მაშინ ასე გადავედით უკვე შოუზე. ჩვენი სტუმრები არიან ცოტნე ბერანძე, გამარჯობათ, ინფლუენსერი, ხოლო მეორე სტუმარი არის ლეგენდალური ქართველი ფოტოგრაფი, იური, მეჩითოვი. გამარჯობა. იმედი მაქვს საკმაოდ საინტერესო შოუ გამოგვივა. პირველი სიტყვას განმარტავს ცოტნე, ნახოთ რა იქნება ფსა ცოტნეს სიტყვა. მოდი ჩემი პირველი სიტყვა იყოს კრინჯი. თქვენი აზრით რას ნიშნავს ეს ტერმინი? გეუბნებათ რამე საერთოდ? ჩემ ინგლისურის ცოდნას არ ყოფდის იმისთვის, რომ თქვა ეს კრინჯი რა არის, იმიტომ რომ არ შემხვედრია ტექსტებში და არც ჯერჯერობით, როგორც ჩანს, მიმას არ ვკითხულობ, რასაც თქვენ ვკითხულობთ და თქვენგან გავიგო ეს განმარტება და გამდიდრები ამ კრინჯი, მოიხსენიოთ ისეთი ტერმინი არის შემოსული, აი ადამიანის საქციელი, როცა შენ პირადად გრცხვილია იმ ადამიანის საქციელის. ეს მოიხსენიებთ ადამიანს კრინჯი ადამიანი. ანუ როცა ისეთ სამარცხვინო რაღაცას ჩადის, რაც ზაძეს შენ პიროვნულად გრცხვენია. იძახე ახალმე დავიკრინჯე. ხო, ანუ დავიკრინჯე არის. ანუ ვიღაცა ჩემი ნაცნობი იყო, შეიძლება არ იყოს, შეიძლება ერის წარმოადგენს. თავარი რომ მე მსხვენია მის გამო. დიახ. ე ნუ кай კარგია. გაიგეთ ეს ტერმინი იური? ნუ ამ შემთხვევაში გავიგეთ, მაგრამ დავიკრინჯე და რაღაცა ზუდათ ჩემთვის ხო, ქართულ პურისტის ზუდათ ჟღერს. ჯერდის სიტყვაც არის ზუდი, მაგრამ როგორშა სხვა შესატყვისი არ გვაქვს შენ ამის, იმიტომ შემოდი ეს უცნაური სიტყვები, რომ ერთი სიტყვი თქვათ ეს რთული მოვლენა გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ქართულ სიტყვაზე და გამონაზე რო ახტენს უცხოური ლექსიკა დიდ შიმას დაბეჭდილებას თქვათ აქედან გამომდინარე ვერ ვცვით და ახლების ტერმინებია ეს თქვათ შემოსული. კრინჯი გარანტირების დაბადონეზე მოუწდებს ისე. და თუ კრინჯი ინგლისურად რა არის პირდაპირ მნიშვნელობით? ისე მაგას ნიშნავს ინგლისურად გამოტანილობა, ლექსიკა შეუცვალეს და გამოიტანეს აქეთ. და მასშტაბურად გამოიყენება ნებისმიერ სივრცეში. ნუ მაშინ მე ხშირად მომდის ეს კრინჯი, ესე გამომდის. მე ზოგშე მწველია ვიღაცების გამო. კრინჯები ხომ ესე? საკუთარ თავს გამო მწველია, მაგრამ ეს რას ისავს, როგორ არის ინგლისურად არ ვიცი, მაგრამ სხვის გამო ზოგშე მაქვს შეგზნებები. კი ბატონო, შენია პირველი იყო კრინჯი, რა იქნება თქვენი ტერმინი? იური, რას განმარტავთ ცოტნას? რა ვიცი, მე საერთოდ აი თქვენ ხო მითხარით რაც ფოტოგრაფიული სფერო უფრო რადგან ახლოს არის ჩემთვის და კარგად ვიცი, არის ასეთი ცნება არის, რომელსაც ქვია ბოკე. ხო, ბოკე, ფოტოგრაფები იციან, ეს არის სიტყვა შემდგარი ორი. ა ბოკე გეუნება რა მას ცოტნე ეს ტერმინის, გაიგე თუ არა საერთოდ. არა, სამწუხაროდ არა. ანუ მე შეხება არ მქონია აი ფოტოგრაფია. ხო, იმიტომ როგორც სოციალური ფსიქოლოგიასთან მეცნაკლები შეხება მაქვს, როგორც ჩანს, იმიტომ პირველი თქვენი ტერმინი ვერ გავშიფრე. ესე იგი, ტერმინი განეკუთვნება სოციალური ფსიქოლოგიასთან ფოტოგრაფიას არ არის შეხება არ აქვს. ეს გამოვიდა იაპონიიდან, იაპონის ორი ზუსტი ახლა მნიშვნელობა მორი, აი როგლიფის ხო ის როგლიფი რა უცნაური რაღაცა ბევრამეს გულის, მაგრამ სინამდვილეში ეს არის როცა ჩვენ ვიღებთ და ღია დიაფრაგმას ვიყენებთ ფოტოგრაფიში, რაღაცას რო ვაქცევთ არაფოკუსში, აი დაბლარმა რო ეხლა შემოვიდა კიდე ერთი უბედური ტერმინი, ბლარი რო არის ანუ არაფოკუსში და დაბლარმა ნიშნავს არაფოკუსად აქცევა, ეს დაბლარვის ეფექტი თავისთავად, ანუ ეფექტი რაც არ არის ფოკუსში, არის ბოკე. უკვე ინგლისურად ეწერა BOKEY, ასეთ ერთად წავიდა უკვე სიტყვით და უკვე შემოვიდა პრაქტიკულად ფოტო ლიტერატურაში. და იმიტომ იყენებენ ახლა კინოშიც არის ზაახშირად იყენებენ ობიექტებს, რომელსაც 1 და 2 დიაფრაგმის თქვენ 1 2 რას მოხსენ თქვენ სიტყვას 1 და 4 1 2 1 0 07-იც და რომელიც გაძლევს ძალიან მინიმალურ ფოკუსის სივრცეს, გაძლევს მესამე განზომილებას, განზომილებას უფრო ზდის ამ ჩვენი აღქმისა და აკეთებს არაფრთხელ სურას გარკვეულწილად. ხო და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინია, თუმცა ზოგი უძახის უბრალოდ რომ დაბლარვას. გაიგე ცოტნე და ახლა ჩვენ ჩაეჭიდე ამ ტერმინს. კი, ჩავეჭიდე. აბა შენ ეს სიტყვა დრო აგხსნე და ახლა აი კაი ბოკეა აქვს ამ ობიექტივს ამბობს ხალხი. კაი ბოკე აქვს ხო აი ასე ფოკუსთან არის უფრო ახლოს. ხო, ფოკუსთან არის, ხო, არაფოკუსთან უფრო არის, არაფოკუსის ხარისხთან აქვს უფრო. ანუ არაფოკუს შეიძლება იყოს მცირე, უფრო დიდი, უფრო ძლიერად იყოს ეს არაფოკუსი, რომ საერთოდ არ შეანდეს რა არის უკვე, ხო იცი, არაფოკუსი არის, რომ მაინც ხედავ ვინ არის და კიდე ერთი არაფოკუს შეიძლება იყოს საერთოდ ყველაფერი არ მინდა ის სიტყვა ვითქვა, რომ თქვა გაბლარული. ესე არ მიყვარს. საკმაოდ დახონძრული და რთული ტერმინი ყოფილა ეს. ძალიან. კი ბატონო.
გადავდით მეორე რაუნდზე, პირველი რაუნდი იყო კრინჯი და ბოუკე, ახლა ნახოთ რა შემოგფავზეთ ცოტნე. ნერდი, თუ იცით ესეთი განმარტება, ესეთი სიტყვა. როგორ? ნერდი. ნერგი, ნერგი, ნერდი, ნერდი, ნერდი. ნერდი, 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 არ ვიცი. ეს არის სულიერად, ესე ვთქვათ, მარტო სული ადამიანი, რომელიც თავანუ არც მეგობრები ყავს, მაგრამ რაღაც სხვა სფეროში არის გართული, თუნდაც 24 კომპიუტერში თამაშობს, ან თუნდაც 24 საათი მარტო კითხულობს, სოციოფსიქოლოგიურად რო აღხსნათ, მარტო სული ჩაკეტილი ადამიანი, რომელსაც აქვს ჩემი აზრით ძლიერი დეპრესია და ამ დეპრესიის გამო არც ერთი ანუ გარემოწვე არ აკავს, მეგობრები არ ყავს და უბრალოდ ან კითხვაზეა გადასული, ან კიდევ კომპიუტერულ თამაშებზეა. ანუ გარკვეულწილად საზოგადოებასთან ურთიერთობას არ აქვს. თავისთვის ჩაკეტილია თავის წრეში და სოციალური ადამიანია ნერდი ესე. დიახ. ხო, მაგრამ მაინც შედის იმ ქსელებში და რაღაცებში, ესე იგი ბავშვის სამყაროს. მაინც ჩაკეტილია რა თავის სიტუაციიდან გამომდინარე, როცა არც ერთი მეგობარი არ ყავს 24 საათი კითხვაზეა გადასული ან თამაშობს კომპიუტერში. და ადრე რას უწოდებდნენ ამ ადამიანს, სანამ ეს ტერმინი შემოვიდა ნერდი? ჩაკეტილი ადამიანი, სულიერად ჩაკეტილი ადამიანი. დაიგეთ ეს ტერმინი იური ჩაეჭიდა. არა, მე ჩავიჭედე, მაგრამ მოთ მე რო არ შეხვედრია ლიტერატურაში საკითხული, მაგრამ მე რამე ინგლისურადაც და რა, ნუ აი რაღაცა ვერ. ახალი ტერმინია როგორ ქვია? აი ერთი ტერმინი მიჩვეულე ნერდი. ხო, რამდენად გამოვიყენებ, მე გამოვადგენ ეს ხორებაში, არ ვიცი, მაგრამ ვადასტურებ რომ საინტერესო იყო მოსმენა ამის. საინტერესო თუ ხამჯერა თქვენ რა შემოგთავაზოთ, რა ტერმინი იქნება თქვენს მიერ შემოთავაზებული? ხელოვნებაში არის ასეთი ტერმინი, რომელსაც ქვია non finito. Non finito. Non finito. გეუბნება რამის ეს ტერმინი? საერთოდ. Finito, non finito. რაც სასურს ნიშნავს, რაც დამთავრდა. აი, უბრალოდ non რო არის წიდ, ეს ნიშნავს, რომ არ დამთავრებულა. აი, finita la commedia, ნიშნავს, რომ კომედია დასრულდა იტალიურად. ხო, და non finito ნიშნავს დაუმთავრებლობას. და ეს არის ხელოვნებაში ძალიან სერიოზული ტერმინი და ძალიან დიდი აუცილებლობა. რას ნიშნავს დაუმთავრებლობა? ეს ნიშნავს, რომ ამ წარმოებაში ხელოვნების ნაწარმოებში ყველაფერი არ არის ბოლომდის დახეჭილი. ყველაფერს ბოლომდის დახეჭილი რო არის, შენ მას არ აღიქვა კარგად. იმ შენთვის არის ძალიან დიდი დიდი შეგზნება და საკუთარის დაფასება, როცა შენ ახსნი რაღაც რებუს, ანუ მან რაღაცა არის დაუმთავრებელი, მაგრამ შენ შენი ტვინით გონებით შენი გამოდი ანათლებით შენ ამბობ აჰა ეს ხვასია და შენ თვითონ სხვა ბოლო წერტილს. იმიტომ რომ ეს რაღაც ხელოვნებაში რაღაც უსასრულო შეიძლება აღმოჩნდეს. არა, უსასრულო არის, უბრალოდ ნოპინტო რაღაც ხაზები არ არის ბოლომდე დაუმთავრებელი და აზრი არ არის ბოლომდე დაუმთავრებელი. იმიტომ გიტოვებენ შენ, აი როგორც აი სულ დაღეჭილი რომ მოხდეს. აი კიდე შენ კიდე დაღეჭავ და გადაყალბა. ანუ შენ საკუთარ თავში კვაყოფილებას აი გაძლევს ეს განიჭებს კვაყოფილებას, რომ შენ ახლა აბსოლუტური იდიოტი. და გასაგებად შოლოვანია. ჩაჭიდე ამ ტერმინს ცოტნე. რაღაც ხო, ანუ ჰორიზონტივით რაღაც უსასრულოს ნიშნავს. არა, ყველა მაგარ ნაწარმოებში არის ნონფინი არ დამთავრდება. ნონფინი და ყველა რეალურ ძლიერ ნაწარმოებში ასეც კინოშიც შეიძლება იყოს. აი რაღაც ამთავრებს რაღაც ნოტაზე, მე შეიძლება გააგზავნო ისეც, ასეც, ასეც. ის უფრო მეც იმას გიტოვებს შენ შენი საკუთარი გააზრების, შენი ჩართვისთვის, თორე შენ მაშინ ხარ უბრალოდ რაღაც ობიექტი და შენ კიდევ რჩები სუბიექტი, რომელსაც აქვს უნარი რაღაცა კიდე გაიგოს, მოიფიქროს, ხო გააფსელოს. ერთი მაგალითი არის ხატრობაში, როცა ხეს ხატავს მხატვარი, როცა ხეს ახატავს ფოთლებს, როდის თავდება, როდის უნდა იყოს ბოლო ფოთოლი. ხის ბოლო ფოთოლი როდის არის ამ ამოწოლი და სულიად, მაგრამ იქაც არის და ნონფინიტა შეიძლება იყოს. სახით ხელოვნებაში სასია, თქვა არ არის დახატული ბოლომდის, იმიტომ იქაც სასია, იმიტომ ბოლომდის დახატულია ყველაფერი, ხოლოდ არს ფოტოგრაფია ჯოს. შეიძლება მაგრივაც გამოიყურეთ, როცა რაღაც ჩანახაცა ნახაც უყურებ და უსასრულოდ მასში ვიწირებით ბოლომდე ადამიანები. არა, უსასრულობა ის მიიღწევა სხვა რამით. მესამე გაზოლება უნდა იყოს მანდარის გზები, ან არის მანდარის კიდე პერსპექტივები და ანუ კომპოზიციის უნარია, როცა შენ შედიხარ, შედიხარ, შეგიძლია შეხვით. მიუხედავად როცა არის სიფრთხე ორ გაზომილებით, შენ მაინც შეგიძლია იყო იქ შიგნით. და ეს მიიღწევა რა თქმა უნდა კომპოზიციის სოდნით, პერსპექტივის სოდნით. აი ზუსტად იმისთვის ამ ბოკეს ეფექტს იყენებ, ანუ არაფოკუსის. იმიტომ ხელოვნებაში, სახვით ხელოვნებაში, არა ფოტოგრაფში არის ეგრეთ წოდებული არაფოკუსი, მაგრამ არაფოკუსი როგორია, ის სხვა არის. ისინი უბრალოდ არ ხატავენ რაღაც დეტალებს, რომელიც შორს არის. იმიტომ ის არის სადღაც იქით, ბინდში, რაღაცაში. აი და ის გაძლევს ამ მესამე გაზომილებას, მაგრამ ფოტოგრაფში ეს გამოიყენება ტექნიკური საშუალებით. ჩვენ სხვა ობიექტს ვიყენებ და ეს ხარისხი ამ არა დასრულების, არა დაუსრულებლობა უფრო მატულობს. ეს დაუშვებსა კავშირში არის, მაგრამ არ არის თლათი და ბოკეს სხვა არის, ეს ხოლმე ფოტოგრაფია და ეს კიდე საერთოდ ზოგადად ნებისმიერ ხელოვნების ჟანრს განეკუთვნება ეს ტერმინი non finito. გონი საკმაოდ საინტერესო ტერმინია. კი, ძალიან, ძალიან, ძალიან. მაშინ ასე მეორე რაუნდის სიტყვები იყო ნერდი, მეორე იყო non finito, საკმაოდ საინტერესო საუბარი გამოგვიდა და ბევრი სიახლე გავიგე მე პირადად, non finito განსაკუთრებით საინტერესო ტერმინი არის.
გადავიდეთ მესამე რაუნდზე, ამ ამჯერად ცოტნე რა შემოგთავაზე და იქნება შენი ტერმინი. Goat. ესეთი სიტყვის ახს. Goat. Goat არის თხა. თხა. კი ბატონო, თხა არის, მაგრამ goat ამჯერად როგორც აბრევიატურა. G O A T. აა, G O A T. არა, არ გეცდილება. Goat ვიცი კარგად რა ერთას. აა, მაგრამ აი goat G O A T. მაშინ თარგმნით თუ შეიძლება. ან კრინჯი იყო ადამიანი, რომელიც საერთოდ არ იყო ჩვენთვის მისაბაძი და მისი საქციელი ჩვენში იწოდა სიცხლის გრძნობას, მაგრამ გოუთ ისეთი ადამიანი არის, რომელიც არის ჩვენთვის მიმზიდველი ადამიანი, პიროვნულად მისი თვისებები ემთხვევა ჩვენთვის თვისებებს და საამაყოა ჩვენთვის და აი მაგალითად შეიძლება იყოს ჩვენ დროს ფეხბურთს შევეხოთ, კრისტიანო რონალდო ჩვენთვის იყო გოუთ ადამიანი, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან მაგარ ფეხბურთს თამაშობდა. მისაბაძი იყო, მისაბაძი. ხო, მაგრამ ეს აბრევიატურა ხო არ თუ ეს აბრევიატურა ნიშნავს 4 სიტყვა, თუ 4 სიტყვა. არის greatest of all time. ხო, greatest of all time. ხო, ნუ ماشي გასაგებია ხო, მაგრამ გოუთი ყოფილა, ესე იგი ყველაზე გამორჩეული ადამიანი ვინც არის? გასაგებია ხო. ყველა დროის. ამას ნიშნავს. ძა კარგია გოუთი. მაგრამ მე ამას ნაცნობად ფეხბურთში აი კრისტიანო იყო აი თქვენ. ანუ ფეხბურთში შეიძლება იყოს ესე. კი, ნებისმიერ სპორტში შესაძლებელია ეს სიტყვა. თქვენ ხართ მაგალითად იური ფოტოგრაფის გოუთ. გოუთ. ხო, მაგრამ გამოდის რომ ვარ თხა და არ მან წერტილებს ხო ვერ დასვა რა გოპაშნა და ჯი ო ეს და ფაში ხება აიტი და ის რომ მაშინ გოუთ ხო სორია კი ბატონო ვიღებ თაპტერის მაგრამ მე საერთოდ მომხრება რომ რაღაცნაირად მეტ ნაკლებად აი ცოტა ფართულად აი ხო იმიტომ რომ რა ზოგი ლიმონას გევარ იმ ცნობილი ნაწარმოებით ჩემს სტუდენტებს პრობლემ და აი მე იმაში ის პოპ რაღაც ინფლუენსია გამომე შტაგონების მაგერთ ამოენა იმას inspiration inspiration აი ინსპირირებული ვიყავ კაი მეოთხე შტაგონებული ვიყავ თქვი რა მოგვიდა რაც დააკლებ ან ან შესაქმეს ან იმას რა ქვია იმ ცხოვრ კარგია ტი GOAT მაგრამ მე GOAT ვერ ვეთქვი არ GOAT მე ვერ ვეთქვი არ GOAT ან the great of all times you know but don't you know ხართ არა გოუთ არა მე GOAT ქართული ფოტოგრაფიის ასე შევაჭებოთ და გადავიდეთ ბოლო სიტყვაზე რა შემოგთავაზებთ იური საკმაოდ საინტერესო არის ну რა ვიცი იგი ისეთი ცნობილი ტერმინია ახლა მე ეს პოსტიმპრესიონიზმი ხა თუმცა არის ახლა უკვე პოსტიმპრესიონიზმი და უნდა ეს რაღაცნაირად ეს ხელოვნური კატეგორია, ხელოვნების კატეგორია, რომელსაც მე მაქვს კარგი განმარტება ამ კატეგორიის მე რა გეტყვით. გეუბნებათ რამეს ეს ტერმინი პოსტიმპრესიონიზმი. იმპრესიონიზმი. იმპრესიონიზმი, ანუ ადამიანი რომელიც თავშინაგანი სამყაროს თან არის ამ კავშირში. არა, ეს ხელოვნებასთან არის კავშირი, ადამიანი აქ ნაკლებად არ აგლემი ყოველთვის შუაში რა თქმა უნდა ხელოვნებას თუ გაქვს საქმე, მაგრამ ეს ადამიანის თვისებებს არ ეხება, ეს ეხება იმ საქმიანობას, იმ ხელოვნებას, რაც ის ქნის. Ну, как я говорю, вот импрессионизм, видите, дохлобит, რა არის импрессионизმი წარმოშობა 19 საუკუნეში, სხვა შე ფოტოგრაფის გაჩენა იმ მოკმედა მასზე, როცა ეს ხო ადრე ხო ერთი თვე ხატავდა ადამიანი ვიღაც მეფეს იმას და გაჩნდა აპარატი, რომელიც თქვა წავიდა ხალხი, მოვიდა კაცი, ვიღაცა შევიდა, გავიდა იმპრესიონიზმი მთელი აი პარიზის მონმარტრის და იმ დროინდელი ზირთად საფრანგეთი იყო მაშინ მეტროში ამ საქმის ამ იმპრესიონიზმის იყო ის რომ ის იყო ცხოვრება რომ ესაა პირველი შტაბეჭდილება ეს იმპრესიონ შტაბეჭდილება შტაბეჭდილების დახატვა სტრაფად რომ იმიტომ შენ როცა ხატავდი ერთი თვე მეფეს შენ რა შტაბეჭდილება როქონდა და ხან ისეთი მოვიდა და ხან ისეთი მოვიდა შენ კიდე ამ ცხოვრების აი ამ პეთქებად ცხოვრებას აფიქსირებდი უკვე იმიტომ იყო ეს დახატვა წავიდა მე რა ესეთი უხეში და რაღაც ამბობენ ხალხი ადრე უკეთესს ხდა უდრო ხატავდა იმიტომ ფოტოგრაფია არისო ხო და მე შემოდის პოსტიმპრესიონიზმი. მოკლედ რა შეესაბამება? აი მე რატომ ვადერებ ტყემას? იყო ხელოვნება რომელსაც შენ ქვლიდი ნოლიდან, მაგრამ მე მოდის ხალხი რომელიც იყენებს უკვე არსებულს. და არსებულს გადაამუშავებს. აი თქვათ არის ძალიან ცნობილი მარსელ დუშამპი. აი ოღონდ მეახატა ჯოკონდას ულვაშები. ანუ იყო ჯოკონდა, რომელსაც ჰქონდა თავის ფასი ლეონარდო და ვინჩი და ხატოლი და ინახება ლურში და მან კიდე აკეთებს პატარა დაცინვას, სად შეიძლება იყოს, მაგრამ ქვის ახალ ნაწარმოებს, რომ ზოგს მოწოს, ზოგი აგინებს, ზოგი რაღაცა, მაგრამ ის ახალ სამბობს იყენებს ძველს. ძველს ახალს იმ ძველშიც. მაგრამ ის ახლის გაკეთება შეიძლება იმასაც კონდეს ზალა და ხელოვნებასთან მიეკუთვნებოდეს, იმიტომ პოსტ მოდერნიზმია, პოსტიმპრესიონიზმი, სხვა სხვა განმარტებები შეიძლება, მართლა შეიძლება პოსტრეალიზმიც თქვა. იმიტომ არის მერე რაც უკვე გაკეთდა, რაც უკვე დამკვიდრდა. საერთოდ ხელოვნება და კულტურა გასხოვდება უბრალოდ ამით, რომ ხელოვნება ახალს ეძებს და კულტურა არის რაც იცავს უკვე გაკეთებულს. აი მე მეყოლს ძალიან თხემალი, ესე იგი ბოც რომ ამ დარჩება, რაღაც მაინც დარჩება კიდევ როგარ დარჩება. პირდაპირ ხო ამასე ამ თხემას ასე როგორიცაა. წყალს დავასხავ და ბამბოკლო ეს არის პოსტიმპრესიონიზმი. მაგრამ კიდე ერთხელ რო დავასხედა ეს წყალი და აბასო. ეს იქნება პოსტიმპრესიონიზმი, რომელსაც უკვე არაფერი არ რჩება პრაქტიკულად, გაიგე და ის უკვე არ არის მასალა იმის შექმნა ხელოვნება.
ანუ ეხლა ჩვენ ცხოვრობთ პოსტიმპრესიონის ეპოქაში, რატომ? იმიტომ რომ ბევრი რამე უკვე შექმნილია. მუსიკა შეიძლება იყვარებოდეს მსგავსი ტერმინი? რა თქმა უნდა, იქი ყველაფერზე მუსიკაც ეხლა. ანუ მასში შესაძლებელია ვიღაცა დაწერა რაღაც მუსიკა და შემდეგ ამან რემიქსის მხრივ გაარემონტეს. ის არ არის საბა. ხო, აი რემიქსის უბრალოდ პოსტიმას ნიშნავს, ანუ შენ რემიქსი გააკეთე, აი თქვა რამდენი ის არის სიმღერა, უამრავი სხვა იმაში რეპზე გადავიდა და დაიტანეს რაღაცაზე. ხო, როგორ არის მან killing me softly with Roberta Flack one of the heard my killing me softly with this song killing me softly with this song killing me softly man pom well killing me softly ხო, ნუ მოკეთ ესეთი რაღაცა ხელოვნებაში და ნუ ბევრი რამე საინტერესო არის საერთოდ. ძალიან საინტერესო ხოლმე და რომ წოდროდა ეს გამის გამარტება უცხოებო. ჩაიჭდა სიტყვა რემიქსმა მოხდა ეს კი ზუსტად ის. არა, რემიქსი პონტია ეს, ხო, ერთმობ იმაგას და შენ სხვას კი არ გქონდი, შენ იმას იყენებ იმისთვის რომ რაღაცა. ეს ხოი კარგია ეს ძველი სიტყვები და ახლა რაღაც ახალი ხო ამოდის რა და ამოდის როგორ არ ამოდის, ახალი ამოდის სანამ შენ რაღაცას აკეთებს. როცა შენ აი თქვა იმან მარსელ დუშამბა გაუკეთე ლუაში ეს რაღაც მესიჯია. კი, ცუდი მესიჯი, მაგრამ მესიჯი რომ შემიძლია თქვა ის რაც იყო სადღაც კვარცბექზე ჩამოიყვანო ქვემოთ. გონი საკმაოდ საინტერესო სიტყვების კონა და სიტყვების ჯახი ერთგვარი ჯახი გამოგივიდა. დიდი მადლობა რომ გიყურეთ. გემშვიდობებით შემდეგ ეპიზოდამდე.